Მე მაინტერესებს უშიშროების თანამშრომლის თვალეთი დანახული გამსახურდია და კოსტავა. Რა საერთო აქვთ მათ და რა განსხვავებები? რითი განსხვავდებიან ერთმანეთისგან? Რა აქვთ მსგავსები? Ერთმანეთს შორის? ხო, აი ეს ორი ადამიანი რომ დამიხასიათოთ, ვისაც აკვირდებოდით როგორც უშიშროების თანამშრომელი. Ერთი იყო პატიოსნები და ახსოვსო და მეორე იყო აფერისტი. Რატომ ფიქრობთ ასე? Თავიანთ მოქმედებით და საქმიანობით. Მაგალითად მერავის არუნდო და მათ შორის რომელიმე ყოფილიყო პრეზიდენტი. Იყო საძირველი მაღაზე მათ შორის ლაპარაკი შემდგარი რომ აღარ მახსოვს ის რომ კოსტავას ერთად დაიღო ჯავახიშვილი იყო თუ რა. წერეთელი. Ну, ჯავჯავაძე. ჯავჯავაძე. აი მასე იყო ლაპარაკი, მოდიეს როგორმე პრეზიდენტმა ჩვენ კიდე პარტიიდან უხელმძღვანელოს. აქ მოვიდა ხელი შეხება ერთმანეთის მიმართ. იმდენად, რამდენადაც. ო. როგორ ამდენი მიბრძოლეთ და ვიღაც პატარა ბიჭებს დაუთოთ და ამდენი ესე არ გამოვა და აი მასე იყო რაღაც. აქ ჩანს ადამიანის ურთიერთობა საქმისადმი. ურთიერთობა არა კარიერისად, კარიერისგან, არამედ საქმისად. მეტი არაფერი რა, ახლა დაჩენი ეგრა, ისტორიის გადასაზრდა, ეს ჩემი სალაპარაკო გადასაზრდაც არ არის. დანარჩენი ხალხი, ვისაც აკვირდებოდით ასევე დანარჩენი პოლიტიკური ფიგურები იმ პერიოდის. ისინი რა შვებიან, რატო იქცევენ თქვენს ყურადღებას და იმათ მიმართ რა ტარდება განსხვავებული, თქვა, თუ იმათ მიმართაც იგივე ტარდება? ყურადღებას იცევდა მხოლოდ და მხოლოდ მათი საქმიანობა, თორემ როგორც პიროვნება ყველა ნორმალური და დალაგებული ხალხი იყო ახლა. მე მაგალითად ყველა პატიმრობის შემდეგ ვინც გამოვიდა, იაგია ჭანტურია, გინდა ირაკლი წერეთელი, გინდა ნანა გაგა. ყველა მეგობრობდა ეს ია ახლა აღარ არის ცოცხალი. ყველა მეგობრობს დღემდე ჩემთან. ეს არ ნიშნავს იმას, რომ დავიჭირე და მე ინსტერი ვარ და რაღაც გადავწყვიტე. არა. ეს კიდე ცხამას გითხარი, ახლაც გითხარი. მათ იჭერდა მაშინდელი კანონი და რა მე მე ვიყავი იმ კანონის ხოლმე და ყველა შემსრულებელი და არა ვინმე